საქართველოსა და ევროკავშირს შორის სავიზო რეჟიმის გამარტივებაზე დიალოგი 2012 წელს დაიწყო. სამოქმედო გეგმა, რომელიც 4 ფაზას მოიცავს, ქვეყანამ 2013 წლის თებერვალში მიიღო. 2015 წლის მაისში რიგაში გამართულ აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტზე, სადაც საქართველოს მიერ შესრულებული სამუშაოები მესამედ შეაფასეს, ქვეყანას სავიზო რეჟიმის გამარტივებაზე დროებით უარი ეთქვა. ევროკავშირის შემფასებელთა მისიამ მეოთხე დასკვნა მიმდინარე წლის დეკემბერში უნდა დადოს. ამ დოკუმენტზე იქნება დამოკიდებული გადავა თუ არა საქართველო მომდევნო პოლიტიკური გადაწყვეტილების ეტაპზე, სადაც ევროკავშირმა საქართველოს ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით უკვე პოლიტიკური გადაწყვეტილება უნდა მიიღოს. ფედერიკა მოგერინიმ ვიზიტისას განაცხადა, რომ ის პოზიტიურად არის განწყობილი საქართველოში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით, თუმცა ხელისუფლებას ამავე დროს 2016 წლის მოახლოებული საპარლამენტო არჩევნები შეახსენა და განაცხადა, რომ ქვეყანაში შენარჩუნებული უნდა იყოს ის ჩარჩო სივრცე, რომელიც შედგება მედია პლურალიზმის კანონის უზენაესობისა და სასამართლოს დამოუკიდებლობისაგან. Რა პოლიტიკური მესიჯები დატოვა ევროპელმა დიპლომატა საქართველოში და რა გამნელნა შეიძლება იქონიოს ამან ევროკავშირის საბოლოო გადაწყვეტილებაზე? Ამ თემაზე ჩვენ ახლა საუბარს ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკის სტუმართან, ექსპერტთან საერთაშორისო ურთიერთობების საკითხებში გიორგი ურხაძესთან ერთად განვაგრძობთ. მოგესალმებით, ბატონო გიორგი. მოგესალმებით, მივესალმებით ტელემოყურებელს. მადლობა ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისთვის და განაგრძობთ საუბარს მიმდინარე კვირის ერთ-ერთ მთავარ პოლიტიკურ თემაზე, რომელიც ჩვენი გადაცემის მთავარი თემაც არის. დაასრულა ვიზიტი უსაფრთხოების საკითხებში ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა ფედერიკა მოგერინიმ. ეს მისი პირველი ვიზიტი იყო პრინციპში კავკასიის რეგიონში, პირველი ვიზიტი იყო საქართველოში და ამავე დროს კავკასიის რეგიონში პირველი ვიზიტი, მანამდე მას რამდენიმე ვიზიტი ჰქონდა უკრაინაში. ნიშნავს თუ არა ეს რამეს, რომ აი კავკასიის რეგიონში პირველად ის საქართველოში ჩამოვიდა? Რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანი გზავნილია ევროკავშირის მხრიდან, რომ საქართველო არის ევროკავშირთან ასოცირებული ქვეყანა და საქართველო არის მნიშვნელოვანი პარტნიორი იგივე ევროპული ოჯახისა და ევროკავშირისა. ასევე დღეს საქართველოში მნიშვნელოვანი მოვლენები ხდება, ბუნებრივია, და ამ თვალსაზრისითაც მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს პირველმა პირებმა, სამოქალაქო სექტორმა, პოლიტიკოსებმა პირდაპირ მიიღონ ევროკავშირის ძალიან მაღალი თანამდებობის პირის გზავნილი, თუ რა უნდა გააკეთოს იმისათვის საქართველომ, რომ ევროინტეგრაციის პროცესი, ეს ტემპი არ შენელდეს. Თუ დავაკვირდებით კაბატონი მოგერინის მთავარ გზავნილებს, დავინახავთ, რომ საქართველო, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვან მომენტამდეა მისული, სულ რამდენიმე კვირა დარჩა, ასე ვთქვათ, ვიზა ლიბერალიზაციის, ანუ ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლისათვის ევროკომისიის სპეციალური ჯგუფის დასკვნამდე. დასკვნა სავარაუდოდ უკვე დადებულია, უბრალოდ ის შემუშავების პროცესშია და ცნობილი გახდება უკვე 15 დეკემბერს. ანუ ის ეს დეკემბერში უნდა დაიდოს, ეს უკვე ფაქტობრივად არის დასრულებული. და სავარაუდოდ ეს დასრულებულია, უბრალოდ ჩვენ არ ვიცით საბოლოო შეფასება როგორია. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ის ტექნიკური ნაწილი, რომელიც იგივე საშინაო დავალება, რომელიც საქართველოს უნდა შეასრულებინა, მან ეს პირნათლად შეასრულა. ამაზეც ჩვენ, ასე ვთქვათ, დარგის სპეციალისტებს სამწუხაროდ არ გვაქვს ინფორმაცია. ამას ალბათ უკვე შევიტყობთ დეკემბრის შუა რიცხვებში, რის შემდეგაც ევროკომისია მიმართავს რეკომენდაციით ევროპარლამენტს და შემდეგ უკვე მთავარი გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ევროკავშირის საბჭომ, რომელიც იქნება ევროკავშირის წევრი ქვეყნების პოლიტიკური გადაწყვეტილება. აქ უკაცრავად მინდა კითხო, ესე იგი, ის რომ დავუშვათ ახლა ამ ფაქტზე ვრცლად არ ულაპარაკია ქალბატონ ფედერიკა მოგერინის, მაგრამ აი ეს პოზიტივი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, და განაცხადა, რომ აი პოზიტიურად ვარ განწყობილიო, ნიშნავს თუ არა ეს რამეს, დავუშვათ? ეს ნიშნავს იმას, რომ მან კეთილგანწყობა გამოხატა. ეს არის სიგნალი საქართველოსთვის, წახალისებისთვის, რომ მან გააგრძელოს ამ, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით სვლა. ეს შეიძლება იყოს რაღაც ტიპის მინიშნებაც, რომ ტექნიკური ნაწილი ცუდად არ მიდის, თუმცა აქ დარწმუნებული ბოლომდე არ ვარ, ბუნებრივია, რამდენად იცის კაბატონმა მოგერინიმ ზუსტად ის დეტალები, რაზეც უკვე სპეციალური კომისია უკვე იყო საქართველოში და შესაბამისი შეხვედრები მან ჩაატარა. ეს შეიძლება აი ამ ყველაფერს ნიშნავდეს, თუმცა კაბატონმა მოგერინიმ ისიც თქვა, რომ უმნიშვნელოვანესია, რომ საქართველომ ჯეროვანი ყურადღება დაუთმოს მედია პლურალიზმის საკითხებს, იგივე
თავისუფალი სასამართლოს საკითხებს და ბუნებრივია 2016 წლის არჩევნებზე გაამახვილა მან ყურადღება და ხაზი გაუსვა, რომ გადამწყვეტი მნიშვნელობა იქნება იმას, თუ რამდენად დემოკრატიულ გარემოში ჩატარდება 2016 წლის არჩევნები. ეს მიანიშნებს იმაზე, რომ ასე ვთქვათ, პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომელიც იგივე ვიზა ლიბერალიზაციასთან მიმართებაში იქნება გადამწყვეტი, ძალიან დიდ წილად დამოკიდებული იქნება სწორედ ამ საკითხებზე. როგორც თქვენ მოგეხსენებათ, საქართველოს მომავალი იგივე ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლისა ორ მთავარ კომპონენტზეა დამოკიდებული. ერთია ის, თუ რამდენად კარგად შეასრულებს საქართველო შესაბამის ტექნიკურ თუ სხვა ტიპის მოთხოვნებს, რომელიც ევროკავშირმა უკვე გაწერა და ბოლო მონაცემებით საქართველოს 15 მთავარი მოთხოვნიდან 8 სრულად ჰქონდა დაკმაყოფილებული, 4 ჰქონდა თითქმის დაკმაყოფილებული და კიდევ 4, უბრალოდ 3 არასრულად დაკმაყოფილებული. Ну, შესაბამისად, ეს დასკვნა, რომელიც მაისში დაიდო, შუალედური დასკვნა. ეს დასკვნა, რომელიც შუალედური დასკვნა მაისში დაიდო და თუ ასე ვთქვათ, დავუშვებთ იმას და გავაკეთებთ ასე დაშვებას, რომ საქართველო პირნათლად ასრულებს ამ ტექნიკურ დავალებას, მოდი ასე ვთქვათ, შემდეგ უკვე მთავარი გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ევროპარლამენტმა, ანუ ევროკავშირის წევრი ქვეყნებიდან არჩეულმა დეპუტატებმა და შემდეგ უკვე ამ ყველაფერს ბეჭედი უნდა დაარტყას ევროკავშირის საბჭომ, სადაც გადამწყვეტი ხმა ევროკავშირის წევრი ქვეყნების პირველ პირებს აქვთ. ასევე მათ უნდა მიიღონ რეკომენდაცია ევროკავშირის წევრების იუსტიციის მინისტრებისა და შინაგან საქმეთა მინისტრების საბჭოსი, რომელიც ასე ვთქვათ, დადებითად შეაფასებს უკვე ევროკომისიის დასკვნას. აი, სწორედ ამ პოლიტიკურ კომპონენტში პოლიტიკური მხარდაჭერის მოპოვება იქნება ძნელი და იქნება, აი სწორედ ამისთვის იქნება მნიშვნელოვანი ის, თუ რანაირი შეგრძნება დარჩება ჩვენ პარტნიორ ქვეყნებს ევროკავშირში საქართველოსში მიმდინარე პროცესებს. ახლა იმ პოლიტიკურ გადაწყვეტილებამდე პრინციპში უნდა მივიდეთ ჯერ, ანუ ეს პირველი ტექნიკური უნდა იყოს დადებითი. ხო, ახლა ყველას აინტერესებს, რომ აი საქართველოსში მიმდინარე მოვლენები, ის რუსთავი ორთან მიმართებაში არსებული პროცესი, იგივე სიტყვაზე ყოფილი ხელისუფლების მაღალჩინოსნების ციხეში ყოფნა, მინიშნებები იმაზე, რომ შერჩევით სამართალთან გვაქვს საქმე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რამდენად იმოქმედებს ეს ვიზა ლიბერალიზაციის პროცესზე. შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ტექნიკურ ნაწილზე ეს არ იმოქმედებს. იქიდან გამომდინარე, რომ ამ ორ შორის კავშირი არ არის და ევროკომისია კი სპეციალური ჯგუფი აფასებს იმ კონკრეტულ 17 პუნქტს, რომელთაც იზომება რამდენხელა პროგრესს მიაღწია საქართველომ აი ამ მოთხოვნების შესრულებაში. თუმცა დიდ წილად უკვე შეგრძნებები, რაც უკვე დარჩენილია დასავლეთის ქვეყნებში, რადგან დასავლეთის ქვეყნების არჩეული თანამდებობის პირები იღებენ უკვე პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, ამ პროცესზე უკვე სავარაუდოდ იმოქმედებს ის ზოგადი პროცესი, რაც ქვეყანაში მიმდინარეობს. თუ საქართველოს ხელისუფლებამ ვერ მოახერხა ჩვენი დასავლელი პარტნიორების დარწმუნება იმაში, რომ მათ საქმე აქვთ ან საქმე არ აქვთ მასმედიის თავისუფლების შეზღუდვასთან, ან კრიტიკული აზრის დაკნინებასთან, ან გაჩუმებასთან, იგივე სასამართლოს პოლიტიკური იარაღად გამოყენებასთან, წინააღმდეგ შემთხვევაში გადაწყვეტილება კონსენსუსის საფუძველზე უნდა იქნას მიღებული და მერწმუნედ 28 ქვეყნიდან ერთ-ერთზე მაინც იმოქმედებს ის პროცესი, რაც საქართველოში მიმდინარეობს და მეცაც გეტყვით, ევროკავშირში არიან სკეპტიკური ქვეყნები, იგივე საქართველოს ევროატლანტიკური მიმართულებასთან დაკავშირებით და არც პოლიტიკური ნიადაგია მაინც და მაინც სახარბიელო უვიზო მიმოსვლისთვის ევროკავშირთან. იქიდან გამომდინარე, რომ ევროპაში ნომერი პირველი საკითხია დღეს ტოლვილთა კრიზისი და ბუნებრივია საზოგადოებრივი აზრი და მათ შორის არჩეულ პოლიტიკოსთა აზრი საკმაოდ, ასე ვთქვათ, არაპოზიტიურია ამ მიმართულებით, რომ უფრო მეტ ქვეყანას გაუხსნან უვიზო მიმოსვლა ევროკავშირთან მიმართებაში. გარდა ამისა, აი ამ პოლიტიკურ საკითხს, ვთქვათ, ამ საკითხს ჩვენ ცოტა მოგვიანებით დავბრუნდებით. მანამდე აი ამ ტექნიკური მოთხოვნების შესრულებას რომ გადავავლოთ თვალი, ესე იგი მაისში პირველადი დასკვნა იყო დადებითი, თუ გადავავლებთ თვალს, ესე იგი იმ განვითარებას ამ ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერიდან მაისამდე, რა გზა გაიარა საქართველომ და მაისიდან დღემდე დაუშვათ, როგორ ვითარდებოდა თქვენი თვალსაზრისით, როგორ ვითარდებოდა
ვითარდებოდა ეს პროცესები, რომელი ტემპი იყო უფრო კარგი დავუშვათ თქვენი შეფასებით და მაინც რა როგორი შეიძლება იყოს ეს დასკვნა, რომელიც დეკემბერში უნდა გამოქვეყნდეს უკვე. დავუშვათ ტემპი ხომ არ შეცვლილა, ხომ არ შენელებულა მაისიდან დღემდე. მოგახსენებთ ამ კითხვაზე პასუხის გაცემა მე ძალიან მიჭირს იქიდან გამომდინარე რომ მე არ მაქვს ინფორმაცია. ანუ არც ერთი შესაბამისი ორგანო, ანუ ის სახელმწიფო ორგანოები, რომლებიც ამ საკითხზე მუშაობენ, იუსტიციის სამინისტრო, საგარეო საქმეთა სამინისტრო, ამ ინფორმაციას არ ასაჯაროებენ. ანუ ეს არის დახურული ინფორმაცია თუ არ ექვემდებარება გასაჯაროებას? ანუ მე მქონდა რამდენჯერმე მცდელობა იმისა, რომ გამერკვია რა გაკეთდა კონკრეტულად, რა ნაბიჯები გადაიდგა, თუმცა უშედეგოდ. შესაბამისად მე ზუსტად არ ვიცი რა გაკეთდა, რა ტემპით მიმდინარეობს პროცესი. როგორც საქართველოს ხელისუფლება გვარწმუნებს, რომ აქ საქმე კარგად არის, მე ანუ მინდა დავიჯერო, რომ ეს მართლაც ასე იქნება და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ტექნიკური დასკვნა დეკემბერში იქნება დადებითი. საგარეო საქმეთა სამინისტროში ძალიან პოზიტიურად არიან განწყობილები, ამბობენ, რომ საქართველო ძალიან ესე ნაბიჯ მიყვება ყველა იმ პუნქტს, რომელიც არის გაწერილი აი ამ მოთხოვნაში, პირველი ეტაპის მოთხოვნაში. მე გეტყვით, ასე ვთქვათ, ან თეორიულად თუ დავხედავთ იგივე მაისის დასკვნას და შემდეგ რეკომენდაციებს, რომელიც გაკეთდა, ხო? და ვადას, რომელიც მიეცა საქართველოს. აქედან შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ ის ვადა, რომელიც ევროკომისია მიცა საქართველოს, ეს საკმარისი ვადა იყო იმისათვის, რომ ის მოთხოვნები, რომლებიც ბოლომდე ვერ დაკმაყოფილდა, დაკმაყოფილებულიყო. ეს რომ ასე არ ყოფილიყო, სხვა ვადა იქნებოდა მიცემული საქართველოსთვის. აქედან გამომდინარე, ჩვენ ინფორმაციის არ ქონის მდგომარეობაში, მხოლოდ შეგვიძლია ვივარაუდოთ და ვთქვათ, რომ ეს ყველაფერი შესაძლებელი იყო ამის გაკეთება ყველა პარამეტრით, თუ ეს გაკეთდება ბოლომდე ოჩახ საქართველოს ხელისუფლებას და შესაბამის ორგანოებს, თუ ეს ვერ გაკეთდება და დასკვნა იქნება ერთგვარად ხარვეზიანი, მაშინ პასუხისმგებლობა ღიად და აშკარად დაეკისრება შესაბამის ორგანოებს და ჯამში საქართველოს ხელისუფლებას. ახლა დაუბრუნდები იმ საკითხს, როდესაც პოლიტიკურ საკითხებზე ვსაუბრობდი და ვთქვი, რომ ერთი რეალისტურად ხელის შემშლელი პოლიტიკური თანხმობისა ამ პროცესზე, ეს არის ტოლვილთა კრიზისი, ეგრეთ წოდებული მიგრანტთა კრიზისი, რომლის მასშტაბებიც ფაქტობრივად არნახულია დღეს ევროკავშირისათვის და ევროკავშირი არ არის მზად აი ამ პრობლემის გადასაწყვეტად. მაგრამ მეორე და არანაკლებ მნიშვნელოვანი კომპონენტი არის რუსული ლობი, რომელიც ძალიან აქტიურად მუშაობს ბრიუსელში და ჩემი ინფორმაციით, მე რასაც უყურებ და საკმაოდ ხშირად მიწევს ბრიუსელში ყოფნა, მე ვერ ვხედავ საქართველოს ხელისუფლების მხრიდან შესაბამის, ანუ ანტილობის. რუსული, ასე ვთქვათ, ესტაბლიშმენტი დაწყებული საელჩოებიდან, მინისტრების დონეზე, დაქირავებული კომპანიების დონეზე პირდაპირ ცდილობენ, რომ ასე ვთქვათ, სერიოზული შეფერხებები შეიტანონ საქართველოს, უკრაინისა და მოლდოვას ინტეგრაციის გზაზე. ისინი აი ამ პროცესს ხედავენ როგორც, ასე ვთქვათ, საფრთხის შემცველს მათი მომავალი მიზნებისათვის და ძალიან აქტიურად მუშაობენ იმისთვის, რომ ევროკავშირის წარმომადგენლები დაარწმუნონ იმაში, რომ ამ გზაზე ამ სამმა ქვეყანამ პროგრესს ვერ უნდა მიაღწიოს. ამისთვის იყენებენ მათ შორის შანტაჟსაც. მე შემიძლია გავიხსენო რუსეთის წარმომადგენლის ევროკავშირში, ბატონი ჩიჟოვის, ასე ვთქვათ, შეხვედრა ევროპარლამენტის წევრებთან, სადაც ის მათ პირდაპირ ეუბნებოდა, რომ უკრაინაში მშვიდობა დამყარებულია იმაზე, თუ რა ტემპითა და პროგრესით გააგრძელებენ ეს ქვეყნები სვლას ევროინტეგრაციის გზაზე. ანუ ეს იყო უკრაინაში ერთგვარი სამშვიდობო პროცესით შანტაჟის მცდელობა. და ასეთ იყო ძალიან ბევრი ერთგვარი ულტიმატუმი. ანუ მე რას ვამბობ, რომ საქართველოს ხელისუფლებისგან მე ვერ დავინახე შესაბამისი ქმედებები. ანუ ამ შემთხვევაში რა შეიძლება დაუპირისპიროს? რა შეიძლება და ის შეიძლება, რომ ბევრად უფრო აქტიურად უნდა იყოს ბრიუსელში ჩართული საქართველოს მთავრობა, იგივე პარლამენტი, პირველი პირების დონეზე ვიზიტი უფრო ხშირად უნდა ხორციელდებოდეს პირველმა, ასე ვთქვათ, ძალიან კოორდინირებულად უნდა იყოს ლობისტური მოქმედებები იგივე კომისიაში და ევროპარლამენტში. და ასევე საქართველომ უნდა შეეცადოს, რომ მიიხმაროს სერიოზული ლობისტური ძალები და მოკავშირე ძალები, საუბარი მაქვს მაგალითად ბალტიისპირეთის ქვეყნებზე, პოლონეთზე,
იმ კონკრეტულ ევროკავშირის ქვეყნებზე, რომლებიც აშკარად და ღიად უჭერენ საქართველოს მომავალ ევროინტეგრაციას მხარს, სწორედ მათი დახმარებით და ერთობლივი ღონისძიებებით უნდა მოახერხონ, ასე ვთქვათ, მოკავშირეებთან ერთად რუსული ინტერესების დაბლოკვა. არის კიდევ მეორე კომპონენტი, რომ თქვენ მოგეხსენებათ ის, რომ ევროკავშირი დღეს მუშაობს სამეზობლო პოლიტიკის ახალ ვარიანტზე, ასე ვთქვათ, ამის აპგრეიდზე, სადაც რუსეთი ცდილობს, რომ საკუთარი ინტერესებით გაოსოს ეს პროცესი და რეალურად მე ვეხედავ, რომ განსხვავებული იქნება რითი წინა სამეზობლო პოლიტიკის ვარიანტიდან. განსხვავებული, ანუ რუსეთი ცდილობს, რომ ანუ სამი ქვეყნიდან ლაპარაკია საქართველოზე, უკრაინასა და მოლდოვაზე, ამ ქვეყნებს არ გაუჩნდეთ ევროპული პერსპექტივა. ანუ ეს პროცესი ჩაიკეტოს მინიმალისტურ მდგომარეობაში და მაქსიმუმი, რასაც საქართველო მიიღებს, ეს არის ასოცირების ხელშეკრულებით და თავისუფალი ვაჭრობით მიღებული ერთგვარი სარგებელი და არ გადავიდეს ეს ვიზა ლიბერალიზაციაში. ვიზა ლიბერალიზაცია, მოდი ასე ვთქვათ, ამ პროცესის ნაწილი არ არის პირდაპირ და არ იქნება ხა დიდი ტრაგედია ვიზა ლიბერალიზაცია თუ რუსეთისთვის, თუ საქართველო მიიღებს, თუმცა ეს იქნება დარტყმა, იმიტომ რომ რუსეთს არ აქვს ვიზა ლიბერალიზაცია ევროკავშირთან და მაგ შეიძლება მოყვეს შემდეგი ნაბიჯი უკვე პერსპექტივას საქართველოს. რუსეთი ცდილობს, რომ აი ეს იყოს მაქსიმუმი, რასაც ეს სამი ქვეყანა მიაღწევს და ამას აღარ მოყვეს უკვე შემდეგი ნაბიჯები, რომელიც ჩემი გადასახედიდან შეიძლება იყოს უკვე არამხოლოდ ადამიანების თავისუფალი გადაადგილება, არამედ უკვე კაპიტალის თავისუფალი გადაადგილება, შრომითი რესურსების თავისუფალი გადაადგილება და ასე შემდეგ. ანუ საკმაოდ გრძელი პროცესია წევრობამდე. თუმცა ასოცირების ხელშეკრულება სწორედ ამასაც გულისხმობს, რომ დაახლოებას ეკონომიკურ კური დაახლოება სხვა ამბავია, ანუ რა თქმა უნდა, ასოცირების ხელშეკრულება და თავისუფალი ვაჭრობა გულისხმობს იმას, რომ ასე ვთქვათ, საქართველო ევროკავშირთან ივაჭრებს თავისუფალ რეჟიმში. თუმცა ეს არ ნიშნავს სიტყვაზე სამუშაო ძალის თავისუფალ გადაადგილებას. ანუ თქვენ ვერ იმუშავებთ ევროკავშირში შესაბამისი ნებართვის გარეშე. რა თქმა უნდა, ვიზა ლიბერალიზაციის შემთხვევაში საქართველოს მოქალაქეებს მიეცემათ საშუალება, რომ 180-დან 90 დღის განმავლობაში ისინი გაჩერდნენ ევროკავშირში და დაათვალიერონ, შეხვდნენ და ასე შემდეგ. თუმცა ეს არ ითვალისწინებს არც მუშაობას, არც სწავლა-განათლებას, არც სხვა რამეს. სწორედ ვამბობ, რომ შემდეგი პროცესები უკვე შემდგომი ინტეგრაციის ნაწილობრივ უკვე შემდგომმა პროცესმა შესაძლოა მოიცვას უკვე ის სფეროები, რომელსაც არც ასოცირების ხელშეკრულება ამ ეტაპზე და არც თავისუფალი ვაჭრობა არ ითვალისწინებს. მაგრამ დაუბრუნდება იმას, რასაც რუსეთი ცდილობს, ეს არის, რომ რაც დღეს არის მიღწეული საქართველოს მხრიდან და იგივე უკრაინა მოლდოვას მხრიდან, აქ გააჩეროს პროცესი და ეს აღარ გაგრძელდეს უკვე შემდგომი ნაბიჯებით. აი სწორედ აქ არის ჩემი აზრით ძაღლისთავი დამარხული და საქართველოს ხელისუფლება რატომღაც იკეტება იგივე ვიზა ლიბერალიზაციის პროცესით და არ იბრძვის იგივე ევროკავშირის ახალ კონცეფციაში, რომელიც სამეზობლო პოლიტიკას განსაზღვრავს, აი ამ სამეზობლო პოლიტიკაში მეტის მოთხოვნის ცდელობები მე მაგალითად ვერ დავინახე. არადა ეს არის ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი საკითხი, რომ საქართველოს ხელისუფლებამ პროაქტიული პოლიტიკა აწარმოს აქ და იბრძოლოს არა ლოკალურად უვიზო მიმოსვლისთვის მხოლოდ, არამედ საქართველოს ევროპული პერსპექტივისთვის, რომელიც მომავალში როდისღაც გახსნის იმის საშუალებას, რომ საქართველო გახდეს ევროკავშირის წევრი. თქვენ იცით, რომ საქართველო კანდიდატი ქვეყანაც კი არ არის ევროკავშირში, შესაბამისად მას პირდაპირ გაგებით არ აქვს ევროპული პერსპექტივა. აი მეტის მოთხოვნის თქვათ მცდელობამ, რაზეც ახლა თქვენ საუბრობდით, ხომ არ შეიძლება გააჩინოს საფრთხე იგივე ისეთივე ულტიმატუმის რუსეთის მხრიდან, როგორც მან წაუყენა უკრაინას, რაზეც თქვენ ცოტა ხნის წინ საუბრობდით? ამის გამო ხომ არ იკავებს საქართველოს ხელისუფლება თავს? ეს ულტიმატუმი უკვე არსებობს და ეს არ ეხება მხოლოდ უკრაინას, ეს ეხება საქართველოსაც. ანუ ის იგივე რუსეთი ბრძოლაში საბოლოო ჯამში ამ სამ ქვეყანას ერთ ჭრილში განიხილავს და ის მიიჩნევს საკუთარი, ასე ვთქვათ, ქვეყნის ინტერესების წინააღმდეგ გადადგმულ ნაბიჯად, თუ ეს ქვეყნები გაარღვევენ რუსული გავლენის სფეროს და საბოლოო ჯამში აღმოჩნდებიან ევროკავშირის, ასე ვთქვათ, ქოლგის ქვეშ.
სწორედ აქ ხედავს რუსეთი პრობლემას და ამას ებრძვის. აქედან გამომდინარე, ჩვენ არ უნდა გქონდეს ილუზია, რომ ეს ინტეგრაციის პროცესი იქნება რუსეთის მხრიდან მოწონებული ან ნეიტრალურ მდგომარეობაში იდგება აქ რუსეთი. თუ რუსეთს ეცლება ამ პროცესისთვის, ის აუცილებლად აგრესიულად უპასუხებს ამას, ან ღია ფორმით, ან დახურული ფორმით. ის, რომ ჩვენ ველოდოთ, რომ რუსეთს გაეხარდება ან ნეიტრალურად შეხედავს ამ პროცესს, ეს ასე არ იქნება. ჩვენ მზად უნდა ვიყოს რუსეთის მხრიდან კონტრნაბიჯებისათვის და სწორედ ამის ჩათვლით უნდა აეგოს პოლიტიკა. კიდევ ერთი ყველაზე მთავარი დამაზარალებელი აქ არამხოლოდ ის არის, რომ საქართველოს ხელისუფლება შესაბამისად არ აქტიურობს ევროპულ პოლიტიკაში და არ ცდილობს, რომ რაღაცნაირად თავისი დღის წესრიგი მიიტანოს იქ, მაგრამ ამაზე უფრო დიდი საშიშროება ქვეყნის შიგნით მიმდინარე მოვლენებია. ის რაც ხდება იგივე მასმედიასთან დაკავშირებით და იგივე სასამართლოებთან დაკავშირებით და რაც მთავარია, ხელისუფლება ვერ ახერხებს დარწმუნებას იგივე ევროკავშირის მნიშვნელოვანი მოთამაშეებისას, რომ ეს არ არის მართლა, ასე ვთქვათ, სამართლებრივი პროცესი. თუმცა ხელისუფლება აცხადებს, რომ ის უზრუნველყოფს მედიის თავისუფლებას. კი, საქართველო აცხადებს ხელისუფლება, რომ ეს, ასე ვთქვათ, კომუნიკაციასაც მართებულად ახდენს დასავლეთთან, მაგრამ უკანასკნელი სამი წლის განმავლობაში ჩემი დაკვირვებით შემიძლია გითხრათ, რომ ასეთი კომუნიკაცია დასავლეთთან წარმატებული ნამდვილად არ ყოფილა. მეცაც გეტყვით, დღეს ბევრად უფრო მეტი ეჭვი აქვთ ჩვენ დასავლეთ პარტნიორებს საქართველოში მიმდინარე პროცესებისადმი და დღევანდელი ხელისუფლების, ასე ვთქვათ, ნამდვილი, ასე ვთქვათ, თუ რა უნდა დღევანდელ ხელისუფლებას იგივე მასმედიისგან, ვიდრე ეს იყო მაგალითად სამი წლის წინ, როდესაც ახალმა ხელისუფლება დაიწყო მოღვაწეობა. მეცაც გეტყვით, რეალურად თითქმის ყველა კომპონენტში ხელისუფლებამ წააგო საინფორმაციო ომი იგივე საკუთარ ოპოზიციასთან დასავლურ ფრონტზე და მე ვერ ხვდები, თუ კი სამი წლის განმავლობაში ვერ მოახერხა საქართველოს ხელისუფლებამ შესაბამისი კომუნიკაცია და მე სრული პასუხისმგებლობით შემიძლია ვთქვა, რომ ბევრად მეტის მიღწევა შეიძლებოდა ამ მიმართულებით, ქნებოდ ვიზა ლიბერალიზაციის თვალსაზრისით. მე მგონია, რომ ამ პროცესებმა უკვე შეუშალა ხელი. ამ პროცესებმა რაღაცა დოზით უკვე შეუშალა ხელი, რა თქმა უნდა, და კიდე უფრო მეტად შეუშლის ხელს ეს ყველაფერი, თუ ერთი, საქართველოს ხელისუფლებამ ვერ განმუხტა ის მდგომარეობა და ის ეჭვი, რომელიც ჩვენ დასავლელ პარტნიორებს ნამდვილად აქვს, და ამის ძალიან კარგი მაგალითია ბოლო ერთი კვირის განმავლობაში გაკეთებული უამრავი განცხადება. თქვენ როდისმე გახსოვთ, რომ ამერიკის საელჩოს, ევროკავშირის წარმომადგენლებას, ყველა საელჩოს ერთად განცხადება გაეკეთებინოთ რამეზე? ასეთი მე არ მახსოვს. 2007 წელს იმედის დარბევის შემდეგაც ამ ტიპის ერთობლივი განცხადება მე არ მახსოვს. აქედან გამომდინარე, ეს ძალიან კარგად მიანიშნებს, აბა რატო არიან ასე შეწუხებული ჩვენ დასავლელი პარტნიორები. აქ თუ შეწუხების საბაბი არ არის, მოიგონეს ეს ყველაფერი, არავის არ ეხალისება მკაცრი და მკვეთრი განცხადების გაკეთება ქვეყნის ხელისუფლების მიმართ. მაგრამ რადგან მათ დაინახეს ეს საშიშროება და გეტყვით მე რა საშიშროება დაინახეს. დასავლეთმა დაინახა საშიშროება, რომ საქართველოს ხელისუფლება ცდილობს საკუთარი ელექტორალური მიზნებიდან გამომდინარე, იმისათვის, რომ 2016 წლის არჩევნებში მათ მიიღონ სასურველი შედეგი, ამისთვის ისინი ცდილობენ ჩაახშონ კრიტიკული აზრი და დაასუსტონ, ასე ვთქვათ, ოპოზიციური ტელევიზია. აი ეს არის საშიშროება, რომელიც მათ დაინახეს, სწორედ ამიტომ გამახვილდა 2016 წლის არჩევნების დემოკრატიულ და, ასე ვთქვათ, პლურალისტურ გარემოში ჩატარების აუცილებლობა. თორე საქართველომ ჩაატარა ორი არჩევნები და ევროკავშირმაც და დასავლურ პარტნიორებმაც აღიარეს, რომ ეს ძირითადში იყო თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები. ანუ რატო გაუჩნდა ეჭვი ვინმეს, რომ აი 2016 წელს რატომ არ უნდა იყოს არჩევნები ისეთივე სამართლიანი და თავისუფალი, როგორც იყო 2012 წელს, 2014-ში იყო თუ არ ვცდები საპრეზიდენტო არჩევნები. ანუ ეს ეჭვები და საშიშროებები მათ უკვე დაინახეს. ანუ ახლა იმაზე იქნება დამოკიდებული პირველი, შეძლებს თუ არა ხელისუფლება, თუ კი ეს მათი მიზნებია, ამ მიზნების მიღწევას. თუ ისინი შეძლებენ ამას, ეს აუცილებლად დააზარალებს საქართველოს ევროატლანტიკურ პერსპექტივას.
თუ სამოქალაქო საზოგადოება მოახერხებს და დაიცავს პლურალისტურ გარემოს, ეს იქნება პირიქით საქართველოსთვის ძალიან კარგი ნაბიჯი და სიგნალი დასავლეთისთვის, რომ საქართველო როგორც ქვეყანა ინსტიტუციონალურად არის მზად ასე ვთქვათ, უკვე შემდგარი და მყარი დემოკრატიისთვის და მიუხედავად იმისა, ხელისუფლებას რა უნდა ან რა ჭირდება ელექტორალურად, საზოგადოებრივი, ასე ვთქვათ, შრეები, იგივე ოპოზიციური ძალები, სამოქალაქო სექტორი, მასმედია იმდენად ძლიერია, რომ აი ამ ფუნდამენტური ღირებულების შერყევა ხელისუფლებასაც კი არ შეუძლია. ეს იქნება იდეალური ვარიანტი საქართველოს იმიჯისათვის და ეს აჩვენებს, რომ საქართველო როგორც სახელმწიფო, როგორც დემოკრატია შედგა. დაემყოლაფრის გათვალისწინებით, ახლა რასაც თქვენი საუბრეთ, ჩვენ ვიცით, რომ 16 ნოემბერს საქართველოს დელეგაცია პრემიერის მეთაურობით მიემგზავრება ბრიუსელში, რა შეიძლება ველოდოთ იქიდან? Კონკრეტულს ალბათ არაფერს, იქიდან გამომდინარე ეს არის გააქტიურებული კომუნიკაცია, ასე ვთქვათ, ადრე დაგეგმილი ვიზიტი. ამ მხრივ საქართველოს პრემიერ-მინისტრი გააქტიურებულია, რასაც მივესალმები და ეს ძალიან კარგია. ბოლო ორი კვირის განმავლობაში, ერთი კვირის განმავლობაში ის სტუმრობდა ბალტიისპირეთის ქვეყნებს, ჰქონდა შეხვედრა ამ ქვეყნების პირველ პირებთან. ყველასთვის ცნობილია, რომ ბალტიისპირეთის ქვეყნები საქართველოს მთავარი ლობისტები და მხარდამჭერები არიან. ის ბუნებრივია განაგრძობს ტურნეს ერთგვარს ევროკავშირში ვიზიტებისას და ეს კარგია. მივესალმები ნამდვილად ამ ყველაფერს. კონკრეტულად რას უნდა ველოდოთ? ძნელი სათქმელია, კონკრეტული შედეგი ამ ვიზიტის შემდეგ არ დაიდება, ანუ ვიზიტი ძალიან ახლოს არის ხო? ეს რაღაც ერთიანი კონტექსტის ნაწილია, ხო? მაგრამ ანუ შეეცდება საქართველოს ხელისუფლება მორიგლობირებას, იგივე ვიზა ლიბერალიზაციის მიმართულებით, უვიზო მიმართულების მიმართულებით, პოლიტიკური ასე ვთქვათ პარტნიორების დარწმუნებას, ისე აი კლავაც იმაში, რომ აი საქართველოში ისეთი არაფერი ხდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა მიმაჩნია, რომ ეს პროცესი ბევრად უფრო ადრე უნდა დაწყებულიყო, ხელისუფლებას უფრო პასუხისმგებლობით უნდა მოკიდებულიყო იმ მოვლენებს, რომელიც ქვეყანაში განვითარდა და ასევე მოდი ასე ვთქვათ, ერთი ჩამოვლა ამ ქვეყნებში და ხელის ჩამორთმევა ნამდვილად არშველის იმას, რომ პოლიტიკური ასე ვთქვათ, პოლიტიკური გადაწყვეტილება მიაღებინო 28 წევრ ქვეყანას და მიიმხრო ეს წევრები. ეს ძალიან კომპლექსური სამუშაოა, რომელიც ჩემი აზრით ვერ ჩატარდა დღემდე. კი, ეს ბოლო ერთგვარი გაფართხალებაა, რასაც მე უყურებ. კიდევ ერთხელ ჯობს გვიან ვიდრე არასდროს, თუმცა ეს უნდა ყოფილიყო საქართველოს ხელისუფლების და ზოგადად მართველი ძალის და ასევე სხვათა შორის ოპოზიციის ერთობლივი გეგმა, რომ ამ მიმართულებით ყველას ინტერესებშია, რომ საქართველომ ნაბიჯები გადადგას და ეს უნდა ყოფილიყო, ანუ კიდევ ერთხელ ვამბობ, რამდენიმე წლის განმავლობაში გაწელილი ერთგვარი ანუ ახლა საქართველოს ხელისუფლებამ უფრო აჩქარა ეს ტემპი, ასე ვთქვათ, უფრო კი აშკარად ჩანს, რომ გაინძრა საქართველოს ხელისუფლება, ხედავს იმის აშიშროებას, რომ შეიძლება ეს საქმე არ გამოვიდეს და პასუხისმგებლობა მის კისერზეა, ასე ვთქვათ. იქიდან გამომდინარე, რომ შეიძლება ტექნიკური დასკვნა გასაგებია, აქ ადამიანებმა უნდა იმუშაონ შიგნით და კონკრეტული დავალებები შეასრულონ, მაგრამ პოლიტიკური გადაწყვეტილების და რომ პოლიტიკურად მიემხროს უკვე ევროკავშირის წევრი ქვეყნები ამ გადაწყვეტილებას, ეს ბევრად უფრო კომპლექსური სამუშაოა და იმასაც ხვდება საქართველოს ხელისუფლება, რომ თუ კი პოლიტიკური გადაწყვეტილება არ იქნება საქართველოს სასარგებლო, პასუხისმგებლობა აქაც მათზე იქნება. ისინი ვერ იტყვიან, რომ ჩვენ რა ვქნათ, ეხლა იქ სლოვენიამ გადაწყვიტა ერთმა ხმამ და ანუ სწორედ იმითო ხარ ქვეყნის ხელისუფლება, რომ მაგის აქამდე უნდა მოახერხო აი ამ ყველაფრის ერთგვარი ლობირება და შიგნით მიმდინარე პროცესებით არ უნდა გააჩინო საბაბი სკეპტიციზმის და რეალურად ასეთი სკეპტიციზმის საბაბი სამწუხაროდ უკვე გაჩნდა. და ბოლოს მინდა კითხო კიდევ ერთი შეკითხვა და ვსვა, ესე იგი, ჩვენ საუბრობთ ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენლის საქართველოში ვიზიტზე და აი მთავარი მესეჯი, მთავარი პოლიტიკური გზავნილი, რომელიც მან დატოვა საქართველოში და მთავარი გზავნილი, რომელსაც ალბათ ის წაიღებს ევროკავშირში, აი რა შეიძლება იყოს ეს ორი გზავნილი? მთავარი გზავნილი იყო ის, რომ 2000 ზოგადად ქვეყანაში პლურალისტურ მედია გარემოს, ასე ვთქვათ, სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობას
და 2016 წლის არჩევნების სამართლიან და პლურალისტურ გარემოში ჩატარება იქნება ის ლიტმუსის ასე ვთქვათ ტესტი ქაღალდი და ის მთავარი გამოცდა რომელიც საქართველოს უნდა ჩააბაროს იმისათვის რომ მან გააგრძელოს გზა ევროატლანტიკური ინტეგრაციის მიმართულებით ეს იყო ძალიან აშკარა გზავნილი მიუხედავად იმისა რომ კაპიტანი მოგერინი საკმაოდ რბილად საუბრობდა ძალიან ბევრ საკითხზე მისი სხვა კოლეგებისაგან განსხვავებით ნუ ეს იყო მთავარი მინიშნება მისი მეორეს მხრივ საქართველოსთან მან რა წაიღო ეს ძნელი სათქმელი აქაც ხელისუფლებისა და მათი მისი საუბარი დახურულ კარს მიღმა წარიმართა რა თქმა უნდა საქართველოს ხელისუფლება შეეცდებოდა რომ დაერწმუნებინა კაპიტანი მოგერინი იმაში რომ საქართველოსი მართლაც არაფერისაგან გაშვარხდება და ეს ყველაფერი უბრალოდ ორი თუ კი რუსთავიურზე ვისაუბრებთ ეს არის ორი მესაკუთრის დავა და მეტი არაფერი თუმცა კიდევ ერთხელ ამბობ საქართველოს ხელისუფლების მხრიდან დარწმუნების ხელოვნებაში მე დარწმუნებული არავარ, იმიტომ რომ ასეთი დარწმუნება ჯერ მე ვერ უნახე ბევრი. ასევე ისიც უნდა იცოდეს ტელემაყურებელმა, რომ კაპიტანი მოგერინი მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მაღალი თანამდებობის პირია, ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტია ფაქტობრივად და არის ევროკომისარი საგარეო და უსაფრთხოების საკითხებში. Ну, ეს ევროკომისიის პრეზიდენტის შემდეგ პირველი თანამდებობაა. მაგრამ ყველამ უნდა იცოდეს ასევე ის, რომ ეს ადამიანი არ არის არჩეული ადამიანი და რეალურად პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს მიიღებს არა ევროკომისია, არა მისი კომისრები, არამედ ევროკავშირის წევრი ქვეყნების პირველი პირები და ამ ქვეყნებიდან არჩეული დეპუტატები ევროპარლამენტში. და საქართველოს ხელისუფლებამ უნდა მიაქციოს ყურადღება თვითონ ევროპარლამენტში უმრავლესობის მოპოვების რა შანსი აქვს მას. აქედა ხშირად ისმის ხოლმე რომ აი ევროპის სახალხო პარტია ასეთია ან ისეთია ან სხვა ფრაქციები რეალურად ეს ყველაზე დიდი ფრაქციაა იგივე ევროპარლამენტში და აქ სწორედ ევროპის სახალხო პარტიასთან, კონსერვატიულ პარტიასთან, სოციალისტებთან, სხვა დანარჩენ ფრაქციებთან უნდა ითანამშრომლონ მაქსიმალურად იმისთვის, რომ პარლამენტმა მიიღოს უმრავლესობა მიიღოს პოლიტიკური გადაწყვეტილება და საქართველო თვისობრივად ახალ ფაზაში გადაიყვანოს ევროინტეგრაციის. მოგერინის რაღაცა მოეწონება თუ არ მოეწონება, საბოლოო ჯამში პოლიტიკურ გადაწყვეტილებაზე ეს იმხელა გავლენას ვერ მოახდენს. ძალიან დიდი მადლობა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ექსპერტი საერთაშორისო ურთიერთობების საკითხებში გიორგი რუხაძე. მე ამით გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.